ეტაპზე გასული ფოტოები არის წარმოდგენილი. ამ კოლექციიდან შეირჩევა 4 გამარჯვებული, რომელიც გამოვლინდებიან 7 მაისს. Კულმინაციები არის კონცეპტუალური ფოტოპროექტი, რეპორტაჟი, დოკუმენტური სერია და ერთი კადრი. Ამ კონკურსში მსოფლიოს 35 ქვეყნის ფოტოგრაფი იღებს მონაწილეობას და მიხარიან, რომ ჟიურის დიდი არჩევანის საშუალება გვაქვს. ყველა ფოტოგრაფი ინდივიდუალური და საინტერესო რაც შეეხება ქართულ ფოტოგრაფებს, მათ ნამუშევრებში პროფესიონალიზმი და მაღალი ხარისხი ჩანს. ძნელია ჟიურისათვის არჩევანის გაკეთება, მაგრამ დარწმუნებული ვარ, საუკეთესო